მოსამართლეთა კონფერენცია, რომელმაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 8 ახალი წევრი უნდა აირჩიოს, ორ ეტაპად 26 მაის ან 2 ივნისს ჩატარდება. ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს ადმინისტრაციული კომიტეტის ხმამაზე. შეხვედრაზე კონფერენციის მოსამზადებელ საკითხებზე დღის წესრიგსა და საარჩევნო ბიულეტენების ფორმაზე იმჟელეს. საერთო სასამართლოების შესახებ პანოს პრეზიდენტმა ვეტო დაადო, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობამ დაძლია. კანონი ჯერჯერობით არ არის შეძალაში შესული, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე იმედოვნებს, რომ ორგანულ კანონს ხელი კვირის ბოლომდე მოეწერება. ჩვენ მიმჯელეთ ასევე თარიღზე, როდის შეიძლება დაინიშნოს მოსამართლეთა კონფერენცია, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის ძალაში შესული ცვლილებები საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონში. პირველი თარიღი, რომელიც ადმინისტრაციული კომიტეტის წევრებმა გამოთქვეს მოსაზრება, რომელიც შესაძლებელია, ასე ვთქვათ, განსაზღვროთ, ეს გახლავთ 26 მაისი, კვირა დღე.